ചാലക്കുടി പോകുമ്പോൾ ചന്ദനച്ചോപ്പുള്ള മിങ്കാരി പെണ്ണിനെ കണ്ടേ ഞാൻ. ചെമ്പല്ലി കരിമീൻ ചെമ്മീനേ പെണ്ണിന്റെ കൊട്ടയിൽ നെയ്യുള്ള പിടയ്ക്കണ മീനാണേ. ചാലക്കുടി ചന്തയ്ക്ക് പോകുമ്പോൾ ചന്ദനച്ചോപ്പുള്ള മിങ്കാരി ერთი წამი გაჩოდეთ. წამი ჩემი ჩვენი ერთი წამი თუ შეიძლება დასხვევები. ჩემი ჩემი დედა არ აუ ბიჭო რა გაძლება მაქვს. დიახ. ჰა. არ მოჩი. რა თქმა უნდა გიცანით, დაზღვევის ნომერი მიწერია და. დაზღვევა არ იყავს მაგაცო ეს. დიახ, გისმენთ. ჰა. ტოპა შეგლეო? ხო, კი, აი თანხა მითხარით რამდენია? გაქვთ. 40,000 დოლარი, კი, აი რაზეა საუბარი, გაქვთ. ტოპა შეგლეო? აი, არა რაღაცა გემიგონენ, ნეტა არ გემეგონა სიმონ. ზის გადმოდი, ბიჭო. ბიჭო. ვაი დედა გაშკდა და. რაღაც გვახდება. გუშინდელ საღამოსთან დაკავშირებით სიტყვა და ვსო, დამთავრდა იმ წუთში ყველაფერი, რო იცოდე. კაი, ნუ გზა რა უნდა ვთქვა. ხმა. მაგის ჩემ რეპუტაციაზეც მოქმედებს. საგავამყილო აღარ ჩემი მეუღლე დავათქვე და მუხრანი ასულიერებდა მანქანასთან. მუხრანი არ ახსენეთ, შენ წნევა მაქვს. მაგის სახელი არ მიხსენა მაგას. ძალიან და მერე ლუდამ განადგურებული ყოფილა შენი სახლი კაცნურზე. უნდა განადგურდეს. მაგარმა მისმა მანქანაში მე ჟევნავი, ალბათ ფეხი ეკავა სცეპლენიეთი და აღარც მოუშვა. მაგას მოუთხრე. რაღა აი ტრაულიორი არ არის ვიჟინო ის რას დაგაწაფ ერთი გაჩერდება. ე ტრავლიორი საიდან იცი შენ? გოგო შენ ხო ელაპარაკებოდი ხელოსანს კი მეგონი. ესე იგი, ტრაქში დაცხურები გაქვს, ყველაფერი გესმის. იმას რო გეტყვი, მე ძვირფასული ისა, კანიჩოკი მომიტანე თქო, რატო არ გესმის მაგი? ვაი დედა. კაი, გამიხსნე თავმჯდომარე. ოხ, რა გინდა, პროსტა მე უნდა დავდიოდე ნათხოვარი ოპლით და ჩემი ძმა უნდა დაგრიმიტობდეს ჩემი მანქანით, თო? კაი ძმო, ბაზარი არ არის. რა იყო კაცო? კაი ძმო. პროსტა, აი ამ მანქანებისას დილაზე გამევედი გოგო, ხომ მიყვარ? მეთქი იქ სალიერ გამოვაკაჩაო. აბა სად არის რამე? პაცოცი ამას არ აქვს, კარბურატორი ამას არ აქვს. რათი დადიან საერთოდ ეს ახალი მანქანები ვერ ვგებულობ რა. არა. რა კარქე ბეჭი ხარ რო წემა მიყვანა. შენ კაი. მე რა კარგი, მე კაი ბიჭი ვარ ჩემი თავისთვის. შენ რა გონია, ეს არის ბიზნესი. თუ ბიზნესი არის, ცხოველს ფული ჭირდება. გადაგიხდი, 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 ბავში მანახა იცოდე ნუ გზარე. ეს არის დედას ბიზნესი, დედას იდეას და დედას ჩანაფიქრიც. გუშინ რა ლაპარაკ. სად ხარ დადა მე ვუთხარ. მის კავნისა ვარაო დედა. ესე რა ყველაფერი იცის თბილისში არ არის დედას გორგასალი და დედას სიამაყე. გორგასალი კი არა ესი, ელგუჯა ამაშუქნელი. გისმაჩვილო, დიახ. კი, კი, ჩამევედით, ჩამევედით. ხო, მოვა თუ უნდა წავიღოთ, სულ ყველაფერი გამიმზადე, სულ ყველაფერს უნდა გადავალოთ. სადაა შვილო? კინო საქართველო, კი არა, მთელი საქართველო იცის ნუ გზარე ფიზი. კარგი, მოვალ მალე, კარგი შვილო, კარგი. ნუ გზარე, კინო საქართველო ხო იცის? რა ცოდნა უნდა კინო საქართველოს? მან სადაც თბილისში ყველაფერი ლიოვასთან არის და მადავე იქნება რა. ნუ მაგას რუჟად ხო რათა შენ გითხრა, იქნება დაგიჭირო შენ სასიკვდილე და დავისვენო მე. შენ რა იყო ეს პაჩტი უალკოგოლო არის გოგო. მე სამეფო წლივს მოვედი ხასიათზე რომ ოხ ეს დეინახე რა აცვია ნუ გზარი კახბა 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 ქალი არის. ვა შენი დენა. წინ გახერე საკურთხეველში. ვა შენი რა ვაგან მოუღრია ლაჯები ის. ხედა შო შო. მე მეხეტია კითხა შენები წია ვიღაცა ხარ. მე ბიჭო ხელესა გაუტაებდე და მიწის ზურგზე არავის. შენც მამაკი ჩემზე მეხები სიმონი უთანხმდებლად. ტოპ ესე ეს პატიანა ყლიაი ჩემზე შეხება თქო უთხარი მე. დიქის პერსონალით. ეს ასე უთანხმდა ახლა ამან ზუსტად რა იმენა ეგ არის ხო და ხო და თომასია ძმა. აგერ არიან სიმონ ბიჭობა მე ამ ბიჭების სახე და გვარი მე შენი ბრატები ხო არიან ძმა? მაგი შენე სიმონ საკასად გააკეთე სიმონ იცოდი ნაროშნად მოგივიდა. მე მოგაჭრი მაქვს თავს და ახლა დადექი და მისაღები მიიღე. გადაუთაქმნეს იმან. ტოპ ესე? არა ბიჭო, არა ტოპი ძმობას გაფიცებ, გაჩერდი ეხლა სიმ. რა? არა, დაანახ, ბიზნესს ვაგდებ ჩიჩინი. ბიზნესს ვაგდებ. ძმობას გაფიცებ სიმონ, ეს კაცი მაჩუქე მე. მაჩუქე ერთხელ მაჩუქებ რა. ეს ერთი გამითვალისწინე ძმობას არა, არა, გავატარო. არ გაატარობ რა, ატარგე შეეშალა ბავშვია და გეიგოს ყველას. არ გეიგოს რა. ამას თუ მეორე შეეშლება ჩემი დედა ვატირე სიმონ მე და კი მისაღებზე რა. კი! დიახ. დუ ბაზარია ეს. მეორედ ბრატ. ტანჯულას! ჩემი დედა ვატირე ჩემთან ერთად დადგებიან. ტანჯულას! ჩუქნი შენ თავს სიმონ და შენმა ძმებმაც იცოდეს სიმონ. At the moment, Tope gives you ტანჯულა. პიდარასული ენაა, ხო, კაი ძმა. ეგ არის, ხო, რა. კაი, რას კლავ სიმონ, დავაი. Let's go guys. გაურტყე, მე Let's go Let's go guys. Let's go guys. ტოპია ჩემი ძმა ხარ, საღოლ მადლობა ამ მაგარი საჩუქრისთვის. ბიჭო, მე აღარ შეეშალა მივაჩეხავ. არა, მეორე შეეშლება სიმონ დავდგებით ერთად მისაღებზე თქო გეუნი ბიჭო. შენ ხო არაფერ შუაში ხარ? მე რა ვიცი, ტიქები და მაგნაირები შეჩემა. მოგო ჩარიცხა შეჩემა, წამოგადაგიხდი ახლა იმას სიმონ. წეხან მე რას გადა შენ გადაიხდი ბიჭო, შენ ჩაჯმოს. წეხან გაიგონე ძმა ვაფშე? რა? აა 40,000 დოლარი ბიჭო, მე საიდან უნდა ვიშოვო ბიჭო? ო, გამატარე ერთ ადგილზე და დავჩარიჩდები სიმონ. თან ტელეფონიც დამინდა პაუერ ბანკი მინდა სიმონ. დუ. 10 წუთი არ შეიძლებოდა ეხლა რომ მივსულიყავ 10 წუთი. გაჩუნდით გოგო, გაიჩუმე ენა. გაუმარჯოს უფროსო. ბიჭო, მოდი აგე. რაღაცა ახალი მანქანა მომცეს და გაქვთ თქვენ ამისი დიზელი, ა? ე როგორ არა, ევროდიზელი და დიზელი. ევროდიზელი. დავაი. გამშ ევროდიზელი, გამშ. უბრალოდ ეს არის ლუქა ჩაასხი ჩვეულებრივი ძალიან ტრაკში კუპლიკას. ვის საქმება? განევიღო პივის ბოდლი, გირტყა თავში მოგიტყა დედის ტრაკი. ხო, გააგებინებ თან დედაქალაქს რანაირი საქონელი ხარ. საქონელი. ვინ ჩამოგიყვანა თბილისამდე, ვინ ჩამოგიყვანა? პროსტო რა მნიშვნელობა აქვს საქონელი თბილისში საქონელი არის და ჭიათურაშიც. მოდი ერთი ამას კითხე რომ აღალო მიწიდან რომ მოხსნა ნუგზარამ რაფერი იყო მაგი აღალო მიწი. საქონელი. ჩაიგდენა. ეი დედასა უნდა მოხსნას ყველგან. აუ რა კაი სალიერ გისუნიდის. აბა რა შვება? კაი არაფერი იყოს შენ მეტი კაი უნდა. რაიო პატარა გოგო. განახე, გავიდეთ, აღარ უნდა განახე მეტი, დედაქალაქი. შო, არ გინდა ძმო, ეგ არის, დანე. ხურდა არ მინდა, ოღონდ ცოლი არ მიიყვანო და. რა ხურდა არ გინდა, ნუ ბევრი ქალაქში საქონელი. მთელი საქართველო მიწრო, ვის გამოვართო ხო? აგაში მართალე. დავაი შისლი ვარ. აგაში მართალე ხარ ნუგზარ. რა შვები? არ სადაგარგო ბიჭო, ჩაბარებული ხალხის. წამოდით გაიმანო. Thank you. Thank you. Is anybody here Fakey? Tanjula Fakey? Yes. Are you Tanjula Fakey? Yes. Yeah, follow me. ვა, როგორ ხარ? შენი გულისთვის ვიღაცეები ვჩეხესი. რა არის, რა კაცია ეს? რა ვიცი, სავარჯიშოდ ვიყავი. შენ რა შვები, როგორ ხარ? რა, მაგარ პრობლემებში სიმონ ფულები მჭირდება, სიმონ პოვერბანკი მჭირდება და მიყვარ ხარ კიდე? გიყვარ ვარ? ნუ, რაღაც პუნჩი ხო? რამდენი გჭირდება? რა ძალიან ბევრი სიმონ, რისი საშუალებაც არის. იცი რა ვქნათ, დიდ სასახს ავიღებ. სახლიც ვიყიდოთ და ბარემ ქორწილისთვისაც დაგვრჩება. აუ, საღოლ სიმონ, მაგას ვფიქრობდი მეც, საიდან მოტვინე სიმონ და მიყვარ ხარ იმენი. მეც ძალიან. ჩემი დაგარქვი და ცოტა დასტოინაც სიმონ და დავაი პოვერბანკი. აუ, ჩემო. მიდი. ბეჩა გვანცულა. რა შვები, ვარჯიშობ ხარ, მოდგინიცა გოგო? ხო, რავი, შენ როგორ ხარ? კარგად არის, კარგად, დავაი პოვერბანკი, მიდი, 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 ტოპი რეებს კადრულობ შენი გულისთვის რეებს. ფულზე ჩარიჩები სიმონ. აბა, რას მივიდი? ბიჭებო, ტურისტები უკმაყოფილოებია. რა რისი არის? თავებს რო არ გიჩეხოთ სიმონ, მაგაზე მადლობი არ ხარ ხო სიმონ. ა? ამ ლოკაციაზე რა გვინდაო, წავიდეთ რა. მე არა, საღო, დატენილი არის იმედია. დავაი დაგირეკავ მერე, მიდი. კარგად, აბა. იმენა მიიღო. უბე, სიმონ. და მიგედე კარები დებაში. შენი გაბლატავებულები ხო არ არიან, ხო მაგი ესე. Let's go guys. მოდენი ახლა დაეყარეთ მანქანაში ასე უთხარეს. წამაჯვეს თავზე სიმონ. კიდე კაი 400-ზე არის სიმონ. უკან ჩადო. ეგ და ეგ მგზარე. მოუკაცად მგზარე. მეტი შემოდი. არ არის არავინ, გვეშინია. მიდი. დაუკეცა. მე კარგი ბიჭი. მეტი შემოდი. გამარჯობა. შემოდი. მოდი. მოდი, თამამად. შემოსული გაყოფა, მოდი, შემოდი. მოდი. მოდი, უთამამდე ნუ გზარე, რა იყო, რა შეეცვა? შე კარგი ბიჭი ხარ. კარგია. ხო გააჩერე ასე რა უჭირს კაცს. გადმობრძანდი ძე საქმე მაქვს შენთან. თბილისში თუ არ იცი, გათქვი გრეხი კი არ. სამი ჯარიმა დაგვიწერე სანამ აქამდე მევედი. მე რა შუაში ვარ? პროსტო მე რა ვიცი, ავტობუსის ზოლია თუ ისი, ნუ ისე კარგი რა. კაი კაცის ზოლი რატო არ გააკეთეს? კაი კაცის ზოლი გაკეთებული იქნება, მაგრამ შენ ვერ გეივლის შენი ჯაჭვენიძე. წამოდი, შემოდი შეგ. არც არ მოვდივარ. მოდი ეგ ტელეფონი მომეცი. სასიკვდილში წაიგე შენი ტელეფონი. არ იჭერს თბილისში თუ არ გითხარი. ეს ზევიდან დააქრეთ, ხო? აი დედა. ბაჭოს გაუმარჯოს. ო! რა იყო ბიჭო? რამ დაგაწვა ასეთი ლეუთენია შეჯობარ შენ? რა ენაზე გიკვინა ბზიკმა? კაი ვისახლები ბაჭო, რა იყო ბიჭო? სად აგდებით? გავრცელდა ხო? ასე გადაეცი მაგას, ტყუნის დედა შევეცდი, გაიგე? მე ვიყავი იქანა პირადად, მე ბაჭია ვიდეგი და სულ ყველა გატიშა ნუგზარამ და მარტო ნუგზარა იდგა ბოლოს ფეხში. სულ ყველა დათიშული იყო კალინგრადში და ასე უთხარი შენ. 65 წლის ბიჭია და აი კიდე ვერ მოვიდა ასე, აი უზრდელი ბიჭი არის რა. საღამოს ვჭირდები მე შენ. ნუგზარე. რაღაცეები მაქვს ჩამოსასვლელი. მაგასაც უთხარი რომ პროსტო თუ გინდა რომ რაღაცა თქო, გაჩერდი და შეიგდე ენაში მუცელში თქო. დავაი მიდი ლუიზა მეტყვის ჩვენს. წამოდი. არ მაქვს ტელეფონი დამჭა ბიჭო მადა. წამოდი. არაფერი საქმეა, რა გინდა ამას რას მარს? ნუგზარე, რა ვარ პივის ბაკლები იყიდება იცი? მართლა? ხო, ტანჯულიც გაფეცა. ეს დიდი თუ ნახე პოლტავები. თუ არ იცი სამი პივა იყიდება თუ არა თვითონ. იყიდება. ჩამოდით. Come guys. Good. ბიჭო, ვერ ვერ დევიქრევ ახალ მანქანაში. უჭველი სწორად მევედით ძმა. კი, ეს ლოკაცია მაჩვენა. We will take photos. You stay here. Okay. ჩვენ ფოტოებს გადავიღებთ, თქვენ აქ დარჩით. ნეტაი სად მიდიან, ა? აუ რა ვიცი, ფეხებზე მკიდია, სიმონ ფეიკი არის ბანკში შესული გადასული ვარ ჭკუიდან. გოგო. წავყვეთ შეჩემა, რა გინდა სიმონ, თან ხო ასე ხა მსოფლიო ფოტოებს იღებენ ბიჭო და ჩვენც გამორჩევით მსოფლიო ფოტოებში ძმა და რავი გაგვიცნობს 10,000 ჯერ მეტი ადამიანი. მაგას ასე ვუთხარ, ქალბატონო, მან კალკულატორი ცოტა ნორმალურად მოჩოთეთ სიმონ. გესმის გოგო? ო, მიყვარ. გავყვე? გავყვე? მე მეკითხები? ხო. წლებზე მგიდი. მეც. და ლაში გამოგაქვს თუ ლაში თქო სიმონ, მაგ კითხე რა. ლაში. ხო, შვება. აი მიყვარხარ მაშინ. მიდი. ბიჭო. შენ ძალიან ხო გაკაჩავებს ეგ გოგო ფეხის ნასოსი ყველა წუთში მიყვარხარ ეს იძახი შენ ჩემ. ცოტა უნდა იგოელსო სიმონ, რა ცოტა ისეთი ნაბოზარი ტიპი უნდა იყო რა მაგნაირები ვასებად გოგოებს. არ დავამუღამე ყველას თან ყვებოდი სიმონ. ჩემ ეჯვა აქ იდგა ყველაფერში. ჩუმად იყავი გოგო ლაში მარცხნივ აქ სიცხელე. ჩემი ნუჯიბარკი სად არის? ტათაში მაქვს. ო, გედი. ყველაფერი. მე უცი. ყველაფერი არის. ოი. ლუიზა. რა გინდა? ჩუმად გიძახი, მოდი იქ. უი, აგერ არ ყოფილა ესე. ეს რა კარგი რაღაცაა. ეს უნდა შევეძინო. ესენი დეინახე, ესენი აღარ გამოდიოდა. ხო გითხარ ყველაფერი არის. დეინახე, შტოფი. წამოდი ესე პივის ბაკლები განახო ნუ გზარი. უკვე შენ. წამოდი. მამეცი ჩემი ფული, მე ვიყიდი ამას ჩემი ფული. აუ, ეს დეინახე. აუ, შტოფები დარჩა იქανε. აქ რომ შტოფები იდო, ბოდიში. რა შვები? აა, ბიჭო. აბა, რა ვარია? რა გინდა მაგი? შენ რო რამე გესმოდეს. ღვინოს რო გადავიღებ რაღაცა და ეს წიფწიფს რაღაცას მოვარტყმე რომ მეც. ეს ჩადე. ჩუმად იყო. რა კარგი ფერი არის? არა, მაგრამ კლავს მოგზარე შენ ეჭირე მე. რა შევიხიდი, ახლა ვეღარ მოვჩერდები სახლში იმას. ბოლო რა გინდა რას დამდენ? ხო არ დაგეხმაროთ? თქვენ ნოქარის სიყვარულში ხართ. არა, ბოდიში შემეშალეთ. ამას ცალ-ცალკე გავყიდი, ნუ გზარე. დაინახე, ერთად არის ცალ-ცალკე გავყიდი ამას. არ მცელია მაგისთვის მე. რას აძევ შენ? წამოდი აქ. ამისთვის მინდა ბუშტები თავზე რო გოუკეთო მერე. აქეთ იქნება წამოდი. ჰა, ძმა, ხო უთიერთობა ეგრევე სასავზეა აი ან გადასულების. არიან, მეც მიტოვა მე ეს წაყვეტილი. გო, გო. გო, გო. ტობაღლე არა. ტობაღლე, პრანჭიას კი ვერ უბედ ამ სიმონ. არა ბიჭო. მე რა გუთხრა ბაზარი არის მეკუთვნის, შენ არ გეკუთვნის სიმონ. ჩემი ხა დაჯექი მე და შენთვის მეუბნები შენ. აუ, გადამიშ. ჩესტი ძმებო, ჩესტი, ჩესტს მოუფრინდი. ტობაღლეო, ჩემი. ვაი და ვაი და ვაი. ყველაფერი დამავიწყდა ნეტე. ყველაფერი არის თითქმის ვიცი მე. არაფერი არ დაგვიწყებია, დავაი. შვილო, წეხარ არაფერი მოდი პირველ რიგში ესენი გამიტარე რა. ეს არ გაატარო შვილო, არ მინდა ესე. რა მეტი რამ? დაგავშვა ეს და მოგიტყვი რაღაცა ეს. შესაძლოა ვიღაცა მაირიდე. საქონელი. ქალბატონო, დაცვას ხომ არ დავუძახო? არა. არა, მე სულ ყველა დაცვის ბიჭებს და ვინ არიან ეს დაცვის ბიჭები? მე ჭიათურაში ძმაკაცობ ყველასთან. კაი მე გარეთ ვიქ. გაეთრე საქონელი. კარგი გოგო ხარ. გათხოვილი ხარ შვილო. გაშორებული. რა უჭირს მერე? მთავარი თავი შეინახო კაცო, რა უჭირს? ეს არ მინდა. ძალიან დიდესი მადლობა ისეთი კმაყოფილი ვართ, მაგ გაიხარეთ და მოდი მოდი და მე ხადამს ნუ არ შემიძლია თუ არა. რა შეგიძლია მოვკიდე ხელი შესაქონელო. მე რას მოვ? კიდე კაი ნუ გზარე ამ მანქანით წამევედით თუ არა. ეს ამდენი ტავარი შეეტევა და შენ მანქანაში. ეს შეეშვება იქნება გაგიგონოს სულ ვიბამდი ამ მაღაზიას შევიტანდი ჭიათურა. ხო აბა მოდი შვილო. მადლობა ძალიან დიდი შვილო. ჩემი ბოცები სად არის? არ გამამიღია, არ მინდა. მედი შეალაგე. კარგი. სად მიდივართ ამის მერე? რა აზრია? მივხვდები რო გითხრა გზები იცი თუ რა იცი? შენ მე არ ჩემ კარჩი არ მინდა რომ ხალხის წინაშე მოგაყენო შეურაცხყოფა თუ არა. ხო არ მოგეყენებია ჯერ. მედი. ეს არ მოყვება ამ ყველაფერს. სახლისკენ სახლისთვის ვიყიდე ნუ გზა. მე კაი საგაჩკი არის რა გინდა. კარგი. ეს რა არის ფენი, ფენს მოუთხე. გავუფეხავ. ვა, დავიღალე. კაი, შეალაგი მიდი მე მანქანაში ვიქნები. საქონელი. ესაა ბიჭო. კი. აუ აქ ძაღლს მაჯმული ფეხია ჩაადგათ, ჩამოდით. Let's go, guys. ნეტა რას ამოდიანობენ აქ ასე? სადა მოგვიყვანეს აქ ძმა? რა ესე ნორმალურები აი ეს. Go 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 boys go go. ამაზე ჭკვიანური არ გვიქნია ჩვენ არაფერი. ახლა გოგო ზაფხულია. ყველას ოჯახს ურჩევნია ხალხს პივის მისაყოლება. ოჯახს თუ შენ ისაქონლებს. მოდი ახლა, მე შეხა მოდი უნდა გაკოცო რა. გაიქრია ცეცხლ შენ მაგ. აუ ბიჭებს გამოვასირებ. რა ჩამევიდა რა თქო რომ ვატყვი. ბიჭებს მამა გადაიხადო ანტონას თუ 100 ლიტრა პივა არ მოვატანიო. პროსტო დეინახე. ნელა მოგვზარე შემოვაწოდე. ნელა. დავაი. აუ არა. აუ არა. აუ არა. ასე არა. მოდი რა ვქნათ იცი? ამას წინ ჩავდებ სიდენიებს და შენ უკან დაჯექი. აი დედა! ოი დედას რა! აი საქმე მე ვიშორე. არა მინდა ვინახო მოთხრეული იქ. მამა თქვენი გულისთვის ეს. ოი დედა! შენ დაგაცინდა. დედა გაუმარჯოს უფროსო. ესე მალე გათავდა? არა, არა, ჯვარის წერია. პროსტო დაიცადე. ჭიათურაში მყავს ძალიან ფაქიზი მანქანა რა. 24 მყავს ნულევოი გარბელი და ყველას ვერ ვასხამ ბიჭო, გაიგე. მიდი, დავაი, წევიღებ აქედან. სუპერი, სუპერი. აბა რა. სუპერი? ოი დედა, რა სიცხე არის რა. ერთი 100 ლიტრა მაქვს დალეული მინიმუმ. პივის ბოთლებში რო ჩავასხათ ცოტა. არა, პივის ბოთლებში არ შეიძლება. ძალიან ცუდი. აბა გაგ რო ჭაჭყარობდა ეხა ნელა არის მიჩუმებული, ეგ არის. ძალიან ბევრი ფული უნდა ქალბატონს რო გაჩუმდე. ემის კოსმეტიკით მაქვს მთლიანი ბაგაჟნიკი გამოშვებული რა. ეგრეა ძმაო, ჩემიც ესეა. ხო, ხო. მერე მოუშვათ ზოოპარკში. ესე იგი არ მენდობი სიმონ ჩემი დედა, არა შენ სიტყვებში ჩანს რა ფერად სყვარები ვარ, ბაზარი არ არის სიმონ, გვითვალისწინებ სიმონ. ხო არა, შენ იჭრიდი ვენებს პროსტა სიმონ. აა გასაგებია ყველაფერი თქვენი ჩემნაფიქრები სიმონ ჩემი დედა, ვადირი თუ გასაგები არ იყოს. აა სიყვარული რო იყოს და ურთიერთპატივისცემა რო იყოს გოგო, მაგაზე მე გეუბნები სიმონ, 88%-ში კი არა, 100%-ში კიდე ვიხდი თქო სიმონ. ამ ნომერზე აღარ ფეიკი ხარ თუ ვიღაცა. ხო სიყვარული. მე დე კარგად მოჩა თქოს აბა. კაი ხაზზე ვარ სიყვარული, კაი ჩემი ცხოვრება ქალი. დავაი. რავი, მით უმეტეს რამდენი უნდა ვიჩალიჩე, რამდენი უნდა ვიჩალიჩე პროსტა სიმონ. რაღა შუაში ხარ, ვაფშე დაიკიდე რა. რევს კადრულობ ჩემი დედა. ლუკა რომელი ხარ? ო, ვიცი რომ არც ერთი არ ხარ. რა ვახართ მამიკო, რა შვებით? ბიჭო, გიყურეთ ლაივ შოუზე სიმ. არა მაგარი პერფორმანსი იყო, მაგრამ მამიკო რაღაც დაიცა ვლაპარაკობ. რაღაც ცოტა თუ არ გააქტიურდე, უთხარი ხალხს დამირთხი, არავინ არ დაგიტყავს მამიკო სიმ. ჩამევიდა ბლომა. ხო რა, როგორც მე ვილაპარაკეთ სიმონ. კი, ლუიზას კარტაზე და მერე პაპრაც კი გევიღოთ, ბაზარი არ არის სიმონ. ხო და ბიჭო, დედაშენს უთხარი სიმონ. ეპატიოსანი კაცი თქო. ვაფშე არ არის მამაჩვენი და რა ის კომპლიმენტებს თხოვა თქო სიმონ. კაი დასტონინე და მამიკო. მაშინ მომიწევსო ფეხები მოგამტვრიო ძირში და დაგტოვო ოდნავ ხეიბა ისინი. ტოპე. ამ ბოლო დროს რა გჭირს, რაღაც ძალიან გულჩათხრობილი ხარ. ის ჩათხრობილი ვარ? გულ. აუ, აბა გულჩათხრობილი ვარ, სიმონ და შენთან მეშინია ამის მოყოლა, სიმონ. კაი, ვიცი რომ მარიამოს ვერ ივიწყებ და გენეტვება. ვისა? მარიამოს. ვინ არის მარიამო? ისე თუ გინდა კაი ფსიქოლოგს გირჩევ, დაგეხმარება. შენ ბიჭო, რა გინდა ეგევე რა? ჯერ ერთი რა მარიამო საერთოდ მახსოვდა არა მე მოდიხარ მარიამო, მარიამო, ვინ არის მარიამო ეგიც არ ვიცი ძმა და მე თუ ფსიქოლოგი და გიჟი გგონი ვარ სიმონ. მოდი ახლა მოგატყავ ყველაფერს ჩაგილეწავ მაგ ყველაფერს და მე უფრო მატივად მიმიღებენ იქა და ქემაც გიჟი ვეგონები სიმონ. მომინდომა ახლა ამან აქ არის. ვეხედავ ძმა. გოგონებს სიმონ ცოტა აგრესიული მასტები ვასება. რაღა ეს მე ვერ აღარ დავეძებე. ამას რო შევიტან მუგზარი ესე იგი თაროები მაქვს საკეთებელი. მე ერთი ნოქარი უნდა ვიშოვ. არავის დაუძახო, იქ არავინ მამითრიო ახლა დაღლილი ვარ, გადამწვარი ვარ ისე და მე შენ ეს ლუდა და მუხრანი ვეყოფი ცუ ყველაფერზე. ერთი ბავშვი შენ არ მანახე ნუგზარ და ერთი უნდა გავთხირო და ერთი წამე ძალიან გლახად. რა ერთი წამე გაჩუმებული ვიყავი ამდენი ხანი მე თურმე გაჩუმებული ვიყავი. აუ რა დაემართა მას? რა დაემართა ნუგზარი? მიდი გადადი მომაწექი რა. ოი და. მიდი. ყველაფერი ერთად დაემართა სასიკვდილო. მე ნუგზარი. საქომე. აი შენ განახებს ეს ნუგზარა ჩუბინის. რუსლანი! მე მესმენა, ბევრი სალაპარაკო არ მაქვს სხვა ქვეყნის სალაპარაკოზე. ბიჭო! აუ, ჩემი დედა აუ, დე ვიღუპეთ მას. არა, ავშენდი. არა, დე ვიღუპე ჩემი დედა თუ ავშენდი? არა, დე ვიღუპეთ, დაბრძანდით. გაკაჩავეს მუგზარა ფეხის ნასოსივით. საქონე. რა საჭირო იყო ამდენი ხალხის ჩარევა? მე რაღაცა ვიჯღანავ. ისა უთქვი ესე ნუ ქალბატონმა იამოს ცხოვრება ვიმასწავლაო. ამ გვამში სხვა რაღაცა ხდება. რა ხდება ბა? ესენი იცი რა შარიშობაში ჩემ. ესა. აბა რა უნდა იცი? და გვინც რა. სად ვიყავით ბრატ? სნოკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ. შენ რა მეხოდი მე გენაკლებ ბრატ. მე გეკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა დე გეხარჯა ბრატ, ერთი პერე დარჩა ბრატ. მე ვიდა ტოპე და წევიდა ბლატოტა, ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდი ამიხსენი მოგისმენთ კამანდა. ვინა ეტოპე და ვინა ეტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა არასი პაროდა ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათან. მასა გვისმენს ბრატ. ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თუ რა ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია ბავშვობიდან მოდიან. რამე გინა? მოდიან. რამე გინა? მოდიან. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ვერ გევიმართეთ ვერ, მაგრამ გევიმართებით ჩვენს. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ, გევიმართებით ჩვენს. ტოპე არა სწორებს, არ უტანებს, არის ფაქტი. ასეა რა. შეთესლო ვაჟა-ფშაველაზე რა თქვი? რა გეგონა რო გევიმართეთ და გავქრი? რამდენ ხან გელოდეთ ვინმე რამეს ჩაყრი? დაბრუნებულა ტოპე ტანჯულა ისევე ვარ ძველებურად.